მომადგენლების წინააღმდეგ და მე მინდა ეხა ერთი შეკითხვა დაუსვა თბილისის ჰამქრის სამკარი და ცირა ელისაშვილი არიან ჩვენი სტუმარი. მადლობა ცირა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მაშასე კითხვა, რომელიც მინდა რომ დაგისვა. დედაქალაქის მერმა მიიღო გადაწყვეტილება თუ მიაღებინეს? სავარაუდოდ მიაღებინეს, იმიტომ რომ ამ წუთამდე ეს კაცი ამბობდა რომ არაპირებდა მისვას. 17 მაისს თბილისის საკრებულოში იგი მივა და გასცემს ყველა შეკითხვას პასუხს. თუ მოითხოვთ თქვენ არასამთავრობო ორგანიზაციები რომ დაესწროთ ამ შეხვედრას და რას ეთხოვთ მას? მადლობთ მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. ჩვენ უნდა დავაფიქსიროთ ერთი რამ, რომ თბილისის მერი დიდი ზეწოლის შემდეგ თან ხვდება საკრებულოში მოსვლაზე, მაგრამ ამას უკვე მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ყველა გადაწყვეტილება მიღებულია, ყველა ასე ვთქვათ ბრძანება უკვე გაცემულია, არსებობს სპეცნებართვა და მე ვადასტურებ ამ შემთხვევაში, რომ ნებართვები მშენებლობასთან დაკავშირებით არსებობს ყველა იმ ტერიტორიაზე, რომელიც დღეს ეკუთვნის ბიძინა ივანიშვილს. ეს არის ცუდი, ამას ვითხოვდით ჩვენ ჯერ. ნებართვები თბილისის მერიიდან გაცემულ ნებართვებზე საუბრობთ. ნებართვები თბილისის მერიიდან, მათ შორის სპეცნებართვა, რომელიც გაიცა 19 აპრილს, აი ამ კონკრეტულ ტერიტორიებთან მიმართებაში. რაც შეეხება 30 ჰექტარს, ის როგორც ვალდებულება ისე იდო აუქციონის პირობებში, რომ იქ უნდა აშენებულიყო სწორედ ეს დიდი კომპლექსი, რომელსაც ეძახიან, ასე ვთქვათ, ტურისტულ კომპლექსს. რა შეეხება ჩვენს ქმედებას, ჩვენ ძალიან მშვიდობიანი ფორმებით დავიწყეთ. ჩვენ 4500 კაციანი პეტიცია გავაკეთეთ და ვთხოვეთ ხელისუფლებას, როგორც ცენტრალურს, ისევე ადგილობრივს, რომ გადაწყვეტილების მიღების პროცესში ყოფილიყო ჩართული დაინტერესებული საზოგადოება. ეს არის მათი ვალდებულება. არსებობს ქარტია თვითმართველობის შესახებ, რომელიც ავალდებულებს ადგილობრივ ხელისუფლებას, რომ უზრუნველყოს მოქალაქეთა ჩართულობა. არსებობს ორფუსის კონვენცია, არსებობს ფაროს კონვენცია უკვე კულტურულ მემკვიდრეობის და გარემოსდაცვის თვალსაზრისით, რომელიც იგივეს იძახის, რომ ეს არის ვალდებულება სახელმწიფოსი, რომ არა მხოლოდ მოусმინოს, არამედ გადაწყვეტილების მიღებამდე უზრუნველყოს ჩართულობა და მისი გადაწყვეტილება იყოს აი ამ ჩართულობის, ასე ვთქვათ, შედეგი. ეს ჩვენ სამწუხაროდ როგორც შედეგი ისე ვერ მივიღეთ. ამის შემდეგ 500 კაციანი მოთხოვნით ვითხოვდით პრემიერ-მინისტრთან შეხვედრას, ამაზეც იგნორირება იყო. პერიოდულად მართავდით მიტინგებს და აქციებს, ორი დიდი აქცია გამართა ხათაშორის თბილისთან. თბილისის აქტივობიდან გამომდინარე, მე ვიტყოდი, რომ საკმარისი ხალხი იყო გამოსული. რას მოიტანს ეს ყველაფერი? ცირა, ეს ყველაფერი ვიცი ჩვენ, როგორ იბრძვით, როგორ მოითხოვთ. სხვა ჩვენ თქვენ ბძანეთ, რომ უკვე გაცემულია ყველა ნებართვებიო და აი ეს მაინტერესებს, ეს ნებართვები რა ტიპის პასუხისმგებლობას აკისრებს დედაქალაქის მერს? ესეც საინტერესოა. თუ შეფასება შეიძლება ამის გაგეთდეს, შეფასება არის ასეთი: არჩეულ ხელისუფლებას არ აინტერესებს საზოგადოების და პროფესიული წრეების აზრი და არჩეული ხელისუფლება ყველა გადაწყვეტილებას იღებს დახურულად, გამოჭვირვალეთ. ეს ალბათ მეტყველებს მათ დამოკიდებულებაზე, მაშინ როდესაც ისინი ანგარიშვალდებულები არიან საზოგადოებასთან. რა დაგვრჩა ჩვენ? ჩვენ დაგვრჩა ორი გზა. ეს არის სამოქალაქო აქტივიზმი და მეორე, ეს არის სასამართლო პროცესი. ჯერათ რომ სასამართლოთი შეიძლება მიაღწიოთ შედეგს? მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთულია იმაზე აპელირება, რომ ამ ხელისუფლების პირობებში, ისევე როგორც წინა ხელისუფლების პირობებში, სხვა თქმით. კი ბატონ. რაიმე შედეგი შეიძლება დადგეს? ყოველ შემთხვევაში ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ უმოქმედობა ზუსტად ისეთივე დანაშაულია, როგორც დანაშაულსაც ჩადის მაგალითად კანონდარღვევით ხელისუფლება, როცა გასცემს ასეთ ნებართვებს. ჩვენთვის სამოქალაქო სექტორისთვის არაფერი არ იცვლება ინგა. მე მინდა გითხრათ, რომ ის 9 წელი, რომელზეც აპელირება ხდება ოცნების მხრიდან, ჩვენთვის იყო ზუსტად ისეთივე, როგორც ეს 4 წელი. ჩვენ მაშინაც ქუჩაში ვიდექით და ეხლაც ქუჩაში ვდგავართ. ამიტომ ხელისუფლების სვლა ჩვენს პოზიციაზე გავლენას არასოდეს ახდენდა და არასოდეს მოახდენს. კი ბატონო. ჩვენ ვიცით და მე მაქვს იმის პრეტენზია, რომ თქვა, რომ ძალიან კარგად ვიცი ამ თბილისის ისტორია. და მიხვალთ იმ სხდომაზე, ცირა. ამ სხდომაზე მისვლასთან დაკავშირებით ჩვენ უნდა შევიკრიბოთ საკუთარი პოზიცია, ჯერ ასე ვთქვათ, გუნჩი
გავაზიაროთ და აქედან გამომდინარე შესაძლებელია მივიდეთ. არა იმიტომ, რომ შედეგს ველოდებით, არამედ იმიტომ, რომ უთხრათ, რას ვაპირებთ. ვაპირებთ იმას, რაზეც იყო ლაპარაკი. ვაპირებთ სასამართლოთი მიაღწიოთ სიმართლეს, ან სამოქალაქო აქტიურობის წარმატებას გისურვებთ. ეს იყო ცირა ელისაშვილი, მე მას ვემშვიდობები და ვიდრე ახალი ამბები შემოვა პირდაპირ ეთერში, ერთი საინტერესო დეტალი შიდა ქართული პოლიტიკიდან დღეს პაატა ზაქარიაშვილმა გააკეთა განცხადება იმის თაობაზე, რომ მას ქვეყნის საგარეო კურსთან დაკავშირებით დეპუტატ თამაზ მეჭიაურის განცხადებაზე მეტად საკითხზე მთავრობის დუმილი აკვირვებს. არაობიექტურია და მას თუ სხვა მოსაზრებები გააჩნია, შეუძლია მიიღოს ჩვეულებრივი ადამიანური გადაწყვეტილებები. ასე უპასუხა ზაქარიაშვილის გაკვირვებას მეჭიაურისა და ქართული ოცნების დუმილზე არც მეტი, არც ნაკლები საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. შეუძლია მიიღოს ჩვეულებრივი ადამიანური გადაწყვეტილებები. რა იგულისხმება ამ